გამარჯობათ მეგობრებო, ეს არის გბგბ-ის სახე და ჩვენ თამაშობთ Deep Showdowns. ჩვენ თან ერთად არის ფათელო, მადრეიდერი და გიგი. მანქანა მყავს Subaru და ვადრიფტავთ. ვეჯიბრებით Ivan Blocks, ანუ Ken Blocks. Როგორ ჩანს, გავედით პირველზე. მეორე ტური. დავფარეთ 36 წამში მიახლოებით და გადავედით მეორე ტურში. ამ ბლოკს მაგენი ვქნა გას. ფორტ. როგორც ისე მოვიგეთ, გავედით პირველ ადგილას. კარგად ბრძანდებოდი.